ხელოვში ჩასახლებული აფხაზეთიდან დევნილები მძიმე საყოფაცხოვრებო პირობებზე საუბრობენ. ხუთსართულიან კორპუსში, სადაც იზოლებით გადაადგილებულები ცხოვრობენ, დაზიანებულია წყლის მილები და წვიმის დროს ოთახები იტბორება. ადგილობრივი ხელისუფლება დევნილებს პრობლემის მოგვარებას საკუთარი ძალებით ურჩევს. აფხაზეთიდან დევნილი ინგა კაკაჩია თელავში ხუთსართულიან საერთო საცხოვრებელში არსებულ მძიმე საყოფაცხოვრებო პირობებზე საუბრობს. დაზიანებულია საცხოვრებელი კორპუსის სახურავი. აი ნახეთ, როგორი კედლები გვაქვს. იქაც სულ წყალი შემოგვივიდა, სულ დამბალია მთლიანი კედლები, ვარ ცოცხალ დაუცველი, მაქ 28 ლარი, ვერასდროს ვერ გავაკეთებ ამ ოთახის იმას, დახმარება არანაირი არ აგვაქვს. გადაადგილებულთა საერთო საცხოვრებელში მოშლილია საკანალიზაციო სისტემაც. მოსახლეობის თქმით, კორპუსში არსებული პრობლემების მოსაგვარებლად წერილობით არაერთხელ მიმართეს ადგილობრივ მუნიციპალიტეტს, თუმცა უშედეგოდ. რამდენჯერ განმაცხადეთ, მაგრამ არავინ ყურადღებას არ გვაქცევს, აი. აი. ყველაფერი ტრაფშია მოდის. ეს კიდე ცოტა წყალია და რობერ ჩანს ხო? რა თქმა უნდა, მეტია მოდის. მიმართეთ რამდენჯერმე. თორემ თანაგან სახლების ბატონ დავით ჩხონიას, მაგრამ გვითხრავთ სანტექნიკო ოფისერს, გამოგიგზავნით, მაგრამ დღემდე დაპირებად დარჩა. თელავის მუნიციპალიტეტში აცხადებენ, რომ წელს დევნილთა საცხოვრებლის რეაბილიტაცია არ იგეგმება და იძულებით გადაადგილებულებს პრობლემების საკუთარი ძალებით მოგვარებისკენ მოუწოდებენ. ყველა თავის მას უნდა მიხედოს თავის საცხოვრებელ ფასს და განაგებულ სველი წერტილია ეს გათხრობის საშუალებები და თუ არის ესეთი რაღაც, რომ ეს ყველა მას ატუხებს, ხო, ყველა მოსახლეს ატუხებს ამ ბინის, ჩვენამდის არ მოუმართავს. აფხაზეთიდან დევნილი 58 ოჯახი კი ხელისუფლების მხრიდან ამ დრომდე უშედეგოდ ელის დახმარებას.